იცით, ვინ არის მთავარანგელოზი, რომელმაც კაცობრიობას ყველაზე დიდი ამბები აუწყა? მთავარანგელოზი გაბრიელი, ღვთის ერთ-ერთი მთავარი მაცნე. სწორედ მან ახარა ყველა წმინდა ქალწულ მარიამს ზე ღვთისა შობა, იესო ქრისტეს შობა. ის შთააგონებდა წინასწარმეტყველ მოსეს ღვთის სიტყვის დაწერას. წინასწარმეტყველ დანიელს აუწყებდა ხალხის მომავალს და ღვთის საიდუმლო განზრახვას. მართალ ანას ახარა ღვთისმშობლის ყოვლადწმინდა მარიამის შობა. მღვდელ ზაქარიას მსახურების დროს გამოეცხადა და წინასწარმეტყველურად აუწყა იონე ნათლისმცემლის დაბადება. ქრისტეს შობისას მან წყემსებს აუწყა მაცხოვრის მოსვლა სამყაროში. მართალ იოსებ დამწინდველს სიზმარში გამოეცხადა, აუწყა ჰეროდეს ბოროტი განზრახვა და უბრძანა ოჯახით ეგვიპტეში გაქცეულიყო. გეცემანის ბაღში როცა მაცხოვარი ლოცულობდა, მთავარანგელოზი გაბრიელი ამხნევებდა მას. სწორედ მისგან გაიგეს მენაცაცხადა დედებმა ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის ამბავი. თუ გაინტერესებს კიდევ რამდენი მთავარანგელოზია უხილავ ზეციურ ძალთა დასში და რა მისიები აკისრია, გამოიწერეთ ჩვენი განახლებები. Baby.